ესე იგი ჩვენ წინა შეხვედრაზე მოვილაპარაკეთ, რომ გვექნებოდა საუბარი ცოლქრულ ოჯახს, ქრისტიანულ ოჯახს. აქ ახლა სამი თავია ცოლქრობაზე მიწვნილი. აი ესეთი სათაურებით არის, ეს არის იოანე ოქროპირის ქადაგებები. ერთი არის ცოლქრული სიყვარულისა და თანხმობის შესახებ, ერთი ქადაგება ესეა დასათაურებული. მეორეა უბიწო ცოლქრული ცხოვრების შესახებ. და მესამეა რჩევა ქორწილების მსურველად. ახლა დავიწყოთ ცოლქრული სიყვარულისა და თანხმობის შესახებ. ისეთი იოანე ოქროპირის ძალიან ისეთი მოზომილი ქადაგებები, მოკლე, დატვირთული სულიერად და ძალიან ისეთი. რადგან გავჩერდებით ალაგ-ალაგ და ჩვენ ჩასახლებებსაც გავუკეთებთ. ცოლი ექვემდებარება ქმარს. კარგად უსმენთ ქალებმაც და უსმენონ კაცებმაც. კაცებს გონიათ, რომ კაცები არიან მონათმფლობელები და ქალები არიან მონები, ესე არ არის. და ცოლებმა კიდევ უნდა იცოდონ ქრეს უნდა დაუჭირონ. ქრისტიანობაში, სახარებაში ყველაფერი არის განაწილებული. როდესაც ამას შეასრულებს როგორც ერთი მხარე, მეორე მხარე ჰარმონია არის ოჯახში. აბსოლუტური ჰარმონია. ქმარს ისე უნდა უყვარდეს ცოლი, როგორც ქრისტემ შეიყვარა ეკლესია. პირდაპირ. ანუ რას ნიშნავს? ქრისტემ როგორ შეიყვარა ეკლესია? თავი გაწირა ეკლესიისთვის. ქმარმა თავი უნდა გაწიროს ცოლისთვის. ქმარმა თავისი სიცოცხლე უნდა გაწიროს ცოლისთვის. აქ ღალატზე ლაპარაკი აღარ არის. ეს თემა ღალატი არის საერთოდ გამორიცხული ქრისტეობაში, არ არსებობს ეს თემა. და ცოლს ეუბნება მოციქული დაემორჩილოს ცოლი ქმარს, როგორც ეკლესია ქრისტეს. კაი, დავიწყოთ ახლა ალბათ ესეც ექნება იოანე ოქროპირის. ცოლი ექვემდებარება ქმარს და ეს სამართლიანია. რადგან ჯერ ერთი თანასწორობა შეიძლება მათი ურთიერთმტრობის მიზეზი გახდეს და ყველაზე მთავარი. დღეს რო არის გენდერული თანასწორობა, ეს დაანგრევს ოჯახს. არაფრით არ შეიძლება ოჯახში ცოლი და ქმარი იყოს თანასწორი, კიდევ ვიძახი. არ შეიძლება ოჯახში ცოლს შემოქონდეს ფული და ქმარს ფული არ ქონდეს. და ქმარი ეხვეწებოდეს ცოლს 1 ლარი მომეცი, 2 ლარი მომეცი. ეს არის არანორმალური მდგომარეობა ოჯახში და მე ვფიქრობ ესეთი მდგომარეობა არის სპეციალურად შექმნილი ოჯახები დაინგრეს. კაცი რომელიც ცოლს უყურებს ხელებში 50,000 მისცემს დილით 20,000, მისი მდგომარეობა ძალიან ცუდია. და ნახეთ რას იძახეს წმინდა იოანე ოქროპირი, თანასწორობა რო იყოს ოჯახში, ესო მათი მტრობის მიზეზი იქნება. ქალს უკვე პრეტენზიები აქვს. როგორ მე დილიდან გავდივარ მუშაობ, შენ მთელი დღე ადექი გააკეთე. როცა ქმარი დილიდან მოდის, მოდი დაიღალე, მოდი აბა ცოტა დაისვენე, ბავშვები ჩუმატებავთ, ხა მამა მოვიდა, თქვენი ხმა არ გავიგო. აბსოლუტურად იცვლება სიტუაცია, როდესაც ქმარი მუშაობს და შემოაქვს თანხა და ცოლი სახლშია და შვილებს უვლის და როდესაც ცოლია გასული სამუშაო და ქმარი სახლშია, აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. აი ნახეთ, ერთ აბზაცში უკვე რამხელა სიგრძე წერი. მეორეც თავდაპირველად ცდუნება გაჩნდა დედაკაცის გამო. ესე იგი სამოთხეში დედაკაცმა შეაცდინა კაცი. ის შექმნისთანავე არ დაექვემდებარა მამაკაცს. როცა ღმერთმა ქმარს მიგვარა იგი, მისთვის არ უბრძანებია მორჩილება. არც მამაკაცს მოუთხოვია ასეთი რამ, მხოლოდ ის აღნიშნა, რომ დედაკაცი არის მისი ძვალი ძვალთაგანი და ხორცი ხორცთაგანი. ვინმეს უპირატესობა და ხელქვეითობა არც უხსენებია, მაგრამ როდესაც დედაკაცმა ბოროტად გამოიყენა თავისი უფლება, თანამდგომის ნაცვლად ქრისტის მასწავლებლად იქცა და წარწყნიდა ყოველივე, მაშინ მოესმა სამართლიანი სიტყვები. ქმრისა შენი სამართ იყოს მიქცევა შენი. ანუ თავიდან ღმერთმა კაცი და ქალი თანაბრად შექმნა. იქ არ იყო რომ ევა დაემორჩილოს ადამს და ადამი უფროსი იყოს ევის, თავიდან თანაბრები იყვნენ, მაგრამ იმის მაგიერ რომ ევას ადამის გვერდში მდგარიყო და თანაგზნობა გამოიხატა, რა გააკეთა ნახე. არც დუნება, ეშმაკმა მიცა აკრძალული ხილი ამან მიცა ადამს შეაცდინა ადამი, ანუ ღვთისწინააღმდეგ ქმედება ჩაადენინა და დაუბრუნდა. და აი ამის შემდეგ ეუბნება, რომ შენო მიქცეული იყო შენი ქმრისად, ანუ შენ ქმარს უსმენდე, რასაც ის გეტყვის. ეს ცოდვა მტრობის ჩამოგდებით იმუქრებოდა კაცთა მოდგმას მისი ჩადენის მერე მშვიდობას დაარღვევდა და ის რომ ცოლი ქმრისგან გაჩნდა. რომ დედაკაცმა არ დაინდო საკუთარი სხეულის ნაწილი,
საიდანაც შეიქმნა, რაც კიდევ მეტად განარისხებდა ქმარს. ამის ხილველმა ღმერთმა ამ სიტყვებით ვითარცა გალავნით დაიცვა ცოლი და ქმარი ეშმაკის ბოროტებისაგან და ამგვარი განჩინებით გაანადგურა სტუდების შემდგომი ურთიერთმოწყობის შესაძლებლობა. უფალმა ერთგვარი ციხე-სიმაგრე დაახვედრა ადამიანთათვის ნიშანდობლივ ძვირის ხსენებიდან მომდინარე ბნებას. ანუ ეს რომ მოხდაო, ადამი შეეუნებოდა შენ გამო მომივიდა ეს. ეს რო არ ეთქვა, ამიტომ ცოლი დაამძაბლა რა. და უთქვა ჩუმად იყავი რომ სამას გეუნებო. რო არ ეთქვა ჩემ გამო რატო და რაღაცები რო დაიწყო, თავის მართლება და რაღაცა და ამას მოყובოდა დაძაბულობდა. მაშას ადამი ქმრის უფლება ცოლზე ბუნებრივია. ადრე ცოლები თავიანთ ქმრებს ბატონებს უწოდებდნენ და პირველობას უთმობდნენ. მეტყვი იქნებ იმიტომ იქცეოდნენ ასე რომ ქმრებსაც უყვარდათ ცოლები, ეს მე-4 საუკუნეზე ლაპარაკი. ვიცი და ამას არც მივიწყებ, მაგრამ როდესაც საუბარი გეხება შენ, ცოლს, ნუ მიუთითებ სხვათა მოვალეობებზე. ადამას თავისი დანაშაული ცოლს გადააბრალა. ღმერთმა რო უთხრა ადამ, რატო შეჭამი აკრძალული ხილიო, ნახე ადამი რასენო მე არ მიჭამიო? შენ რო ცოლი გამიჩინე, იმან მაჭამო, ღმერთს ეუბნება. ცოლს ეუბნება, რატო გააკეთე ეს ევას? მე არ გამიკეთებიო, შენ რო გველი გააჩინე, იმან გვაჭამო. ანუ ადამმა და ევამ ეს ცოდვა დააბრალეს ღმერთს. ადამს და ევას რო ეთქვათ, რომ ღმერთო გვაპატიე, რაც გავაკეთე. უფალო მოგვიტევე, მეც აღარ ვიზოთ, ღმერთი ადამს და ევას 4-ში დატოვებდა. ანუ ადამს და ევას აღსარება რო ეთქვათ, სინანული რო გამოეხატათ, ისინი შე 4-ში იქნებოდა. მაგრამ მათ იმის მაგია რომ საკუთარი თავი დაედანაშაულებინა და თავის მართლება დაიწყეს. და შედეგიც 4-დან გამოგდებით დამთავრდა. ადამა თავისი დანაშაული ცოლს გადააბრალა, მან გველს, მაგრამ ამან საერთოდ ვერ უშველა. ამას კი ნუ მეუბნები შეეცადე კეთილგონივრულად აღასრულო საკუთარი მეუვალეობანი მეუღლის წინაშე. ხოლო როდესაც ქმარს დავარიგე, რომ უყვარდე და პატივს გცემდეს, ნებას არ მივცემ ახსენოს რა დაევალა ცოლს და მოვთხო მისთვის ნაბრძანების აღსრულებას, ამიტომ შენც ეცადე შეასრულოს დაგევალა და დაემორჩილე მეუღლეს. თუ გსურს თვისთვის იქმოდე იმას, ნუღა დაუბრუნდები ქმრის ვალდებულებზე საუბარს. შენ აღასრულე ბეჭდად ის, რაც ჯულიდებელმა ღმერთმა დაგაკისრა. ცოლს ეუბნება, რომ ნუ ეუბნები შენ ქმარს, აი შენ ვალდებული ხარ, ეს გააკეთო, რატო არ აკეთებ და აი ნახე ყველა როგორ არიან, როგორ გულიან თავის ოჯახებს, შენ ვერაფერს ვერ აკეთებ. ხმა არა მოიგო, ჩუმად იყავი. არ გესმით ცოლებისგან ეგ არ ხსმენიათ ესეთი რაღაცა. აი ნახე ყველას ნორმალურად ცხოვრობენ, მე ესეთი უბედური ვარ, რაც გავთხოვდი იმ დღიდან და მიდის ესეთი რაღაცა. ერთხელ დავიბადე და რა უბედური იყო და აი ესეთი რაღაცა. ამიტომ ამას ეუბნება, რომ ხმა არ მოიღო. ეს დაიმახსოვრეთ, გოგოები. ვინც გასათხოვრები ხართ იმათაც და ვინც გათხოვილები ხართ. შენო შენი საქმე გააკეთე. ესეც არის. სახში რომ მიდიხარ და ცოლი რომ დოენ შემოყრილი შეხვდება და თავზე კასი კაროხ წაგმერ ფეხს ვაბაკუნებს და როგეური ამოდი აქ. იმას არ დაუთმობ არაფერს. შეიძლება ქუჩაში ვიღაცებმა დაგამცირო, გაგლახო რაღაცა გიზმა, სახში რომ მიდიხარ, ცოლს ამას არ დაუთმო და ცოლი ვერ მოგიგებს. ამიტომ ჭკვიანი ქალი ქმარს არ ეჭხურება. ქმარს რა თუნდა ჭხური კაცო. ისეც ყველაფერს გააკეთებია. ჩვენთან ეხლა ისახია რომ საქართველოში არის პატრიარხატი რომ კაცები არიან უფროსები. სიტყვით კი საქმით რეალურად ქართულ ოჯახის მართავ ქალი. მაგრამ ამ მართვას ჭირდება. ამას ჭირდება მოთმინება და სიბრძნე. ატყობ რომ გაბრაზებულია შენი ქმარი? გაანები რა, ნუაფის ნუ გაანები. დაუწყე რაღაცა ეს ვიდრე დაგიწყო ჩხუბი, გაჩერდი. ცოტა ხნის შემდეგ ისე მოეფერე უთხარი, შეშვილებს ათქმევინე ნელა და გააკეთებინე ბოლო-ბოლო რაც. მაგრამ ამას ჭირდება მოთმინება. უნდა დაანახო რომ შენ აღარ უსუსური, სუსტი ხარ, არ შეგიძლია. როდესაც დაიწყებ რომ შეგინე შენ თვითონ ეს და შენ სიგინებას დაუწყებ. იწყება მუშტიკრები. და მუშტიკრში ვერ მოვა. და აქამდე რომ მივა საქმე, ის დამთავრებული ყველაფერი. ანუ ქალმა აქამდე საქმე არ უნდა მიიყვანოს და ამას ეძახის იონე ოქროპირი. ქმარს ნუ ეკამათები. ნუ ეუნები შეეს აბერასლებ შენ ვალდებ შენ შეასრულე.
უთხარი, მოდი აი გიჭირ შენ და მოდი ერთად გავაკეთოთ. შეიძლება რაღაცა მე მოკითხო მკაცრად რაღაც, მაგრამ ყოველთვის იცოდი რომ ქალი ხარ რა. და უნდა მოზომო სიტყვები რა. სწორედ ის არის ღვთისადმი მორჩილება, რომ არ დაარღვიო რჯული მაშინაც კი, როცა შენს მიმართ არ იცავენ მას. ვისაც თავისი მოყვარული უყვარს, ის დიდად არ იღწვის, მაგრამ თავისი მოძულისადმი სიყვარულით ის გვირგვინით შემკობას დაიმსახურებს. ხო, ნახეთო, როდესაც ქმარს უყვარხარ და შენს გიყვარს, გასაგებია, ქმარს რო არ უყვარხარ და შენ რო გიყვარს, ეს არის ქალწეულობა, ეს არის ყველაზე კაი. იესო ქრისტე აბსოლუტურად უცნობ ადამიანებს ეუნება. ახალ სამცნებასა მოგცემ თქვენ. გიყვარდეთ მტერნი თქვენი და აკურთხევდით მაწყევართა თქვენთან. ეს ეხება აბსოლუტურად ორ საერთო რო არ აქვს არაფერს. პირიქით მტრები რო არის გადაკეთებული ის იმათ. და როდესაც ცოლ-ქმარზეა საუბარი და ცოლი არის ერთ ხორცს. ცოლი და ქმარი მით უმეტეს თუ არ უყვარხარ, ესე მოიკი ჯერ კითხო და რატო არ უყვარხარ? რატო არ უყვარხარ რა? იმიტომ რომ უყვარხარ რაღაცას ურთიერთობებს უხეშო, ყურადღებას არ აქცევ. ქალებს აქვთ ერთი ესეთი თვისება. ქალები ფიქრობენ, რომ სანამ გათხოვდებიან, იპრაჭებიან, კეკლუცობენ თავსაწუნებელ კაცს. და რომ გათხოვდებიან, ფიქრობენ, რომ ეს კაცი არის მათი საკუთრება. კაცებსაც იგივე მართება. და კაცები სანამ ცოლს მოიყვანეს, ცდილობენ, რომ რაღაცა ყვავილებს ჩუქნიან, რაღაცა თავს აწონებენ რაღაცა. ცოლად რომ მოიყვანონ, ხო? ეს ქალი გონია თავის საკუთრება. აღარც ისახსოთ რომ ეს ქალია, რომ მას თბილი სიტყვა უნდა, მოფერება უნდა, რაღაც ელემენტარული ყვავილი რომ იცეოდა, რაღაცა დაბადების დღე იქნება, რაღაცა მიულოცო, რაღაცა უთხრა რომ აი ეს როგორ გიხდება რა კარგად გამოიყურები რაღაცა. ამას არ აკეთებენ კაცები. მე ეს ქალები ცივდებიან. აღარ უნდათ ეს თავის ქმარი. მე ვიღაცა რაღაცას ეტყვის. უკვე ტვინში დაუწყებს ამ ქალს რაღაცას, ქმარი მაინც არაფერს ყურადღებას არ მაქცევს. და თუ ამ დროს ქმარი იწყებს ღალატს, ცოლის და ბრუშობას, ყურადღებას ვეღარ აქცევს თავის ცოლს, ცოლი ვეღარ იღებს იმას ქრისგან რაც უნდა და ეს ცოლით პოტენციურად ბრუშია. ძალიან ცოტა უნდა ესეთი ქალის ცნების რა. ანუ ოჯახში თავარი არის ერთმანეთისთვის თავგაცემა. და ქალზეა განსაკუთრებით ნათქვამი, ქალმა ის რბილად უნდა ისაქნას, რომ აი კაცს ყოველთვის ეცოდებოდეს თავის ცოლი. ეცოდებოდეს რამდენი იმუშავა სახლის რამდენ სალაგეს და ბავშვების ხელში ეცოდებოდეს სახში როა. საღამოთ ის უნდა სტილოს სადმე გაიყვანოს, გაასეინოს, ყოველ საღამოს ვერ მოახერხებათ. რაღაცა ერთ თვეში ერთხელ მაინც ერთად შეიძლება არ გაასეინოს ახლა ასაკში შეიძლება. ერთად დაждდნენ რაღაცაზე დაილაპარაკონ, ეს გვინდა, ეს გავაკეთოთ რაღაცა, იმსჯელოთ ცოლთან ერთად რაღაცა. კაცი რომ მოდის სახში და იგინება და წამოწვება და სიგარეტი და თოლოთას იმას იზავს, გაბოლავს და საერთოდ არ ეკითხება ცოლს, ვერც იმის ახალ კაბას ხედავს, ვერც ფრის ვარცხილებას, ვერაფერს ვერ ხედავს. ცოლის გაუხეშტება, ვერ ინგრევა ოჯახი რა. ხო და ამიტომ ამას ეძახის ქრისტე, რომ ვისაც თავისი მოყვარული უყვარს, ეს კაიო, მაგრამ ვისაც თავისი მტრები უყვარს, ეს არის ყველაზე მთავარი. ასევე იმსჯელე შენც, აი ტან სასტიკ ქმარს, დაიდგამ ბრწყინვალე გვირგვინს, თუ იცხოვრებ თვინიერ შვიდ მეუღლესთან, რისთვის დაგაჯილდოებს ღმერთი. ამას გეუბნებით არა იმიტომ, რომ ქრების სისასტიკესაკენ წავაქესო. სურს დავარწმინო ცოლები გაუძლონ ქრების ულმობელობას. როცა თითოეული შეეცდება საკუთარი მოვალეობათა აღსრულებას, მოყვასით არ დაახარებს და მოგბაძავთ. მაგალითად, როცა ცოლი მზად არის გაუძლოს მრისხანე ქმარს და ქმარის თავს იკავებს ანჩხლი ცოლის შეურაცხყოფისაგან, ოჯახში ისადგურებს სრული სიმშვიდე. როგორც ნავსაყუდელში, სადაც ტალღების ხმაურიც კი არის ის. ანჩხლი ცოლი ეს არის საშინელი პარა. ესე იგი, იონე ოქროპირის ძახის ავი ცოლის ყოლასო სახშიო ცოფიანი ზაღლი ქალისობით შემნე. სულ რა ყოლას რა თქმა უნდა ჯობია, მაგრამ აი ავი ქალები რო არიან, ავი ქალის ყოლასო ჯობია ცოფიანი ზაღლი ქალის. რა წარმოიდგინეთ ცოფიანი ზაღლი სახში რა არის? კრავს რა, თუ გიკმინა მოკვდებიათ. იქ რა შრაპი ქონდათ თუ რა ქონდათ, არაფერი არ ქონდათ, ხო? ამიტომაც ცოლებს ეუნება, რომ გაუძელითო ქრები, როდესაც უხეშობენო და პირიქით ქმარი უხეშობს, შეურბილე რაღაცნაირად, ვილად მოვიდა ნასვა მიჩხუბობს, რაღაც სიმთვრალეში დაუწყებს სწავლებას ეს აქენი და რა გაჩერდი მეორე დღეს. წყდა რომ თვითონაც ცხენია, ცუდად არის თავით კი, მე ნელ-ნელა რაღაცა აუხსენდა.
უთხარს ქუში რომ მოხვედი სირცხული იყო ყველა გიყურებდა ისე დღეში იყო ვითქვის მართლა კაცო რას ლაპარაკობდა ეს რა მომივიდა რაღაცა უთხარი შეზე ლაპარაკობენ რომ ესეა და სირცხულია რაღაცა რა თუნდა ჭუბი კაცო ზოგი მაშინ უწყებს ხმარ ჭუბს ნასვამი რომ მოდის და მაშინ და იმის გამოსწორებოდა ეს თავდება კატასტროფით ძველად ასეთ ცხოვრობდნენ თვითოული აღასრულებდა თავისას და არ მიუთითებდა მოყვასის მოვალეობას. ეხლა ძველად ასე ცხოვრობ მეოთხე საუკუნეზე ლაპარაკი. ეხლა რა ხდება წამი? გულისხმა ყავ ა ブラ ამმა როცა ძმისულისთან წაიყვანა გადაწყვიტა ცოლს ამისთვის საყდური არ უთქვამს. როცა უბრძანა მასთან ერთად დადგომოდა შორგზას იცის უსიტყვო დაემორჩილა. მოგვიანებით უთვალავი განსაცდელი ჯაფისა და შრომის გამოლის შემდეგ როცა ა ブラ ამი მთელი ქონებას დაეპატრონა მან პირველობა ლოც დაუთმო სარამ ეს არც იწყინა არც ხმა ამოუღია არაფერი უთქვამს ისეთი ახლა როგორი იყო სარა ესე იგი ა ブラ ამი თავის მიშვილი წამოიყვანა არ უთქვია სარა სად მოგყავს და ეხლა შენი ძმისშვილი ეხლა წარმოიდგინე სახში რომ მოიყვანო ძმისშვილი კაცმა საცხოვრებლად წარმოგიდგენ ეხლა ცოლი რა სიტყვის მაზლის შვილებზე რომ დაიწყებს აღარ გაჩერდება რა აი მოვიდნენ და ჩემი შვილები საჭმელს ვაჭმევ და როდემდე უნდა იყვნენ იქ და ნამუსი არა აქვს და რა სარას ხმა არა მოუხდა და ღმერთმა უფრო მეტი მიცა მე ა ブラ ამს მიცა ძალიან დიდი ქონება ეს ქონებაც როდესაც ა ブラ ამის და მისი ძმისშვილის ლოც საქონელი ხო ყავდათ მე ბევრი სხვა ძროხა გაუშვათ პალესტინაში რომ მივიდნენ და მათი წყებსები ერთმანეთში დაობდნენ და ა ブラ ამმა თქვა რომ მოდიო რა ეხა ჭუბს დავიწყდა ვარი ჭუბო ჩვენ უწყებსება ამის გამო ჩვენც ეხა დროხების გულის ჭუბს ვარ დავიწყე ამოარჩიე საითაც გინდა მარგვიწადიო გინდა მარცხნივო მე იგი წავალ შემიქით ანუ არჩევანიც კი იმას დაუთო იმას არჩევინა რომელიც უკეთესი იქნება არც ამაზე ხმა ამოუღია სარას დედაკაცი როცა დაინახავს რომ ამგვარი გარიგებიდან მის ქმარს შეხვდა ნაკლები განსაკუთრებით თუ მასზე დაბლა მდგომს ერგო მეტი საყოველურებით ავსებს მას წარმოიდგინე ახლა ცოლი რო გაიგებს რომ ძმების ქონება გაიყო არათანაბრად ცოლი რას იწყებს აი დაგჩადრეს და არავის არ უნდიხარ და მამაშენსაც არ უნდიხარ არ შენს მას უნდიხარ რაში გჭირდება ეგენი და ამ ქმას იმას ელაპარაკ ეს ქმარი შეიძულებს თავის ძმას მე ძმები აგინებენ ერთმანეთს და სარას არაფერი არ თქვია ეს არის რეალური დღევანდელი დღისთვის წერილი საყვედურებთ ავსებს მას უწოდეს ბრიხსა და უჭკუოს ცოლი ქმარს უნიათოს არხეინას მცონარეს სარას კი ამგვარი რამ არც უფიქრია და არც უთქვამს მართლა უკროპერი არ არის ხა ამას უთარცეს კაცი იგი კმაყოფილი დარჩა თავისი ქმრის გადაწყვეტილებით მეტიც როდესაც პატრიარქმა ა ブラ ამმა შეიტყო რომ ლოც რომელიც მას აირჩია უკეთესი და ბიძას არ უნდა უარესი დაემუქრა დიდი საფრთხე მან მთელი თავისი სახლეული აღჭურვა და გაილაშქა სპარსთა მხედრობის წინააღმდეგ ესე იგი ლოთი ერქვა ა ブラ ამის ძმისშვილს რომელსაც აირჩია დიდი ქონება და შემდეგ დასახლდა სოდომში და გომორში იქ ცხოვრობდა სოდომში და როდესაც გაიგო რომ მას მტრები დაესხნენ და წაართვეს თავისი სხვაძროხა რაღაც ა ブラ ამმა შეკრიბა ჯარი 318 კაცი და დაედევნა მოხლურებს და გაანთავისუფლა ეს მისი მთელი ქონება დაიხსნა და ფაქტობრივად ძმისშვილს რომელმაც წაართვა ყველაფერი მიეხმარა სარამ თავი არც ახლა შეაჩერა და იგი არც ახლა შეაჩერა და არ უთხრა საით მიდიხარ უსკულში გინდა გადაჭეხვა თავ საფრთხეში იგდებ ემზადების სისხლის ღრისათვის იმ კაცის გამო ვინ დაგჩაგრა და ქონება წაგართვა თუ შენ თავზე არ ფიქრობ მე მაინც შემიცოდებ მე ხომ მივატოვე სამშობლო მეგობრები ახლობლები და გამოყევი ასე ჩორულ გზაზე ანუ სარა შეეძლო ესე თქვა და არ ეუნება და იცით რომ ა ブラ ამი თავიდან ცხოვრობდა შუამდინარეთში ური იყო ქალაქი და იქიდან წამოვიდა და მოვიდა პალესტინაში ერაყის ტერიტორიაზე ცხოვრობდა ისრაელის ტერიტორიაზე დასახლდა ნუ დამაქრიებ ნუ ჩამაგდებ მის თანამდებობ გაჭირვებაში სარას ხმა არ ამოუღია ამგვარი არაფერი წამოსდენია და არც გულში გაუვლია რამე ამიტომ შენ ცოლო ნუ მოელი ქმრისგან სიკეთეს რათა მხოლოდ ამის მერე გამოავლინო შენი კეთილ გონიერები ესე ნუ ელოდები რომ წესიერად კაცს სწორად მოიქცე შენ ცუდად რო იქცევო და ეშლებო თქო რაღაცებიო შენ რო ფიქრობ რო ეშლებო მაშინაც კეთილ გონიერი იყავ
ასეთი საქციელი არაფრად ღირს და შენს ქმარო ნუ უცდი ცოლის განთვინიერებას, რათა მხოლოდ ამის შემდეგ აჩვენოს შენი სიბრძნე. ერთს არ შეგერაცხება ღვაწლად, როგორც გითხარით, და თითოეულმა პირველმა აღასრულოს საკუთარი მოვალეობა. ჩვენ ხო ვეუბნებით ბრელს, რომ როდესაც მოდიხარო აღსარებაში, თქვი ეცად ის თქვა, რასაც საყუდრება შენი ახლობლები. აი ხო გეუბნება ცოლი, რომ პასუხის გამბლო ხარ ესეთი ხარ, ესეთი ხარ, ესეთი ხარ მარტო. მოდი და თქვი, ეტყო მართლა ესეთი ვარ რა. და თქვი აი ესეთი ვარ. ანუ შენი ცოლი, რასაც საყუდი, ესე თქვი აღსარებაში. შენი ქმარი, რასაც გეუბნება, ის თქვი აღსარებაში. მშობლები რასაც საკუდრებენ, შვილები რასაც საკუდრებენ, მეგობრები ის თქვი, რომ ესეთი ხარ, იმიტომ რომ ისინი ხედავენ შენ რაცხა და გეუბნებიან, შენ ბრაზდები ამას და ხარ ესეთი კაცო. ამიტომ ქალმაც, როდესაც რაღაცა კონფლიქტი წარმოიშვა ოჯახში, ქმარს თავისთავად უნდა კითხოს, მართლა ესეთი ხო არა ვარ კაცო. ამას გეუბნები არა იმიტომ რომ ქმარმა ცოლს სცემა დაუწყოს, არა. ეს უკიდურესი დამცირება იქნება არა მისთვის, ვინცაც სცემენ, არამედ მისთვის, ვინც სცემს. და თუ რაიმე გარემოებათა გამო შეეუღლე ასეთ კაცს, ნუ გაიტეხ გულს, წარმოიდგინე რა ჯილდო მოგელი სამომავლოდ და რა დიდებით შეიმოსება სააქაო ცხოვრებაში. თქვენ კი ქმრებო გეტყვით, ვერაფერმა უნდა გაიძულოთ ცოლის ცემა. რაც უნდა დააშაოს მან, რატომ ცოლის? კეთილშობის კარს არ ეკავებოდა და ხელის აღმართვა მსახურ დედაკაცზეც კი მონაზე. თუ ფრიად სამარცხვინოა კაცისათვის მოსამსახურის ცემა, მით უფრო შეურაცხყოფელია ხელის აღმართვა თავისუფალ ადამიანზე. ანუ აქ მონაზეა ლაპარაკი. კაცო მონა რო ყავდესო ქალი და ისცემოს ხო სირცხვილია. და შენი ცოლი როგორ უნდა ცემო? ამას შეგვაგონებენ საერო კანონმდებლები, ისინი არ აიძულებენ ცოლს დარჩეს ქმართან, რომელიც მას სცემს, რადგან ის ცოლის ღირსი არ არის. ჭეშმარიტად უკიდურესი ურჯულოება მონასავით შეურაცხყოფდეს შენს თანამეცხედრეს. თავიდანვე შენს გაჭირვებათა მაზიარებელს, ასეთი ქმარი თუ შეიძლება მას უწოდოთ, ეს სახელი და არა მხეცი, ჩემი აზრით უთანაბრდება დედმამის მკვლელს. ანუ კაცი ვინც ცოლს სცემს, დედმამის მკვლელს უთანაბრდება და სახალებაში გახსოვთ რა წერია პატივიეცი დედასა შენსა და მამასა შენს, რამე თუ კეთილი გეყოს შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. ანუ პირდაპირ დედმამის მოკლა კი არა, დედმამის არაპატივის მიგება განსაზღვრავს ჩვენს მომავალს. ანუ ჩვენ თუ მშობელს ვცემთ პატივს, გვერდი გვეუბნება რომ იცხოვრო დიდხანს, დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა და კეთილი გეყოს შენ და იყო ბედნიერი. ანუ ადამიანი ვინც პატივს არ ცემს დედას და მამას, არის დღემოკლე და უბედური. მე არ მინახია ადამიანი მშობლებს აგინებდეს და ბედნიერი იყოს. და მშობელზე ხელის აწევა ეს საერთოდ რა. ეს არის სასიკვდილო ცოდვა. აი 10 მცნება ხო არის? იქ ხო არის 4 მცნება ადამიანს და ღმერთს შორის გიყვარდეს ღმერთი შენი. მე-5 უკვე როდესაც იწყება პირველი პატივიეცი დედასა შესა, მამასა შესა, რამე თუ კეთილი გეყო შენ დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლაზე წინეს დღეს. არა იმრუშოზე წინეს დღეს. თან იქ ნახეთ როგორ არა კაცკლა მორჩა. არა იმრუშო მორჩა. არა ცილის წამ. არიპარ. რა პირდაპირ გაგზელებ. უპატივცემულობა მშობლისადმი. და ეხლა წარმოიდგინე მშობლის მოკლა რა. და ივანე ოქროპირი ძახს ვინც ცოლს ცემს მშობლების კვლელობის მსგავსი ცოდვა. ჩვენ ხომ გვევალება ცოლის მშობლებმა ჩვენთან იცხოვრონ და ეს ხდება არა მათი თავმოყვარეობის შესალახავად, არამედ საღვთო ჯვრის აღსასრულებლად. თავად მშობლებისთვისაც ეს იმდენად სანატრელია, რომ სიხარულითა და დიდი გულმოდგინებით აკორწინებენ შვილებს. მას განა უკიდურესი უგუნურება არ არის, უდიერად ექცეოდე მას, ვისთვისაც ღმერთმა მისი მშობლები შენთან დატოვება გიბრძანა. ანუ ეთყობა ესეთი წესი ქონდათ ბერძნებს. რომ ცოლი რომ მოყავდათ, თუ იმას შვილები არ ყავდა, ცოლის მშობლებიც მოყავდა თავისთან. ეს მარტო უგუნურება კი არა, შერცხვენაა. მითხარ, ვინ მოითმეს პატივის ამგვარ აყრას. რა სიტყვებით გამოიცემა ის ცივილკივილი, რაც ქუჩაში გაისვის და მეზობლები თუ გამომვლენი თავს იყრიან საფთან, რომლის პატრონიც ამ აზრზენად იქცევა და მხეცივით ლეწავს ყველაფერს.
უმჯობესი იქნება მიწა-ფუყოს პირი ამგვარ შეშლილს, ვიდრე ასეთი საქციელი შემდგომ ისევ გამოჩნდეს ხალხში. მეუბნები რომ ცოლი უტიფრად გექცევა. ეხლა კაცებს მიმართავს. ანუ ხო არიან ცოლები ერთ სიტყვის 10 გეტყვის კაცო, ვერ გაჩერდება 2 სიტყვი 30 გეუბნება. მაგრამ ეს ხომ ცოლია. ყიფე ჭურჭელი, შენ კი ქმარი ხარ და ამიტომაც დაგადგინეს მის მართლა და თავად, რომ შენი ხელქვეითი სისუსტე მოითმინო. შეეცადე სანაქებო მართველი იყო. იმას კი მიაღწევ მაშინ, როცა ხელქვეითს აღარ დაამცირე. მეფე მით უფრო მოიხვეჭ პატივს, რაც მეტად დააფასებს თავის ქვეშევრდომი მოხელის ღირსებას. ხოლო როცა დაამცირებს და შეურაცხყოფს მას, ამით მნიშვნელოვნად შებღალავს საკუთარ მეფურ დიდებასაც. ეს შენს გეხება. შენზე დაქვემდებარებულის აბუჩად აგდებით საკუთარი ძალაუფლების პატივს ამდაბლებ. მას გააცნობიერე ეს ყოველივე, იყავ კეთილგონიერი და იხსენებდე იმ წუხს, როდესაც შენ მას ასიმამრომ გიხმო და ჩაგაბარა თავისი ასული. როგორც წინდი, რასაც გაფრთხილებდა და დაცვა სჭირდება. მან როგორ დათმო შვილი, განაშორა იგი დედას, სახლს, ყველაფერს და მასზე ზრუნვა შენ მოგანდო. იფიქრე ღვთისგან მოცემული შენი შვილები მან დაბადა, მამად გაგხადა, ამიტომაც მშვიდად მოეყარე მას. ვერ ხედავ მიწად მოქმედი ძალღონეს როგორ არის შურებენ მიწის დასამუშავებლად? თუნდაც ნიადაგს მრავალი ნაკლი ჰქონდეს, მაგალითად არ იყოს ნოყიერი, უხვად აღმოაცენებდეს სარეველას, იტბორებოდეს ადგილმდებარეობის გამო, ისე მოექცევი და პირველი შენი დარტყმები ასე ხო და ასე მოექეცი და პირველი შენ დარტყმების შედეგითაც. მიუხედავად ამისა, მაინც ამუშავებენ ესეთ მიწას, ხნავენ, თესავენ და შენც ესე გააკეთე, უნაყოფოა, მაგრამ ისაქენიო. და სიმშვიდიცაც, ცოლი არის ნავსაყუდელი და შენი სულიერი აშლობის უებარი წამა. თუ ამ ნავსაყუდეს ქარიშხალსა და ზვირთცემას არ დაატეხ, მისი სახით უდიდესი სიმშვიდე გელოდება. ესეა რა. კაცი რომ მოდის ტრალი იგინდება ცოლს, რაც არ წნარი ქალი იყო შეტევაზე გადადის, ბოლო ამოვა ხელში და ეუბნება რომ თხილად მოექეციო შენ ცოლსო, ნავსაყუდელია და არა ამღრივი ტალღებიო რა. თუნია და გაღაშფოთებ, აღელო უსათოდ ჩაძირავ იმ გემს, რომელზედაც თავად იმყოფენ. ნუ იყოფენ. აი ესეც არის კაცები რომ მოდიან და სიმთვრალეში ჩხუბობენ, ვითომ კაცრობენ, ვითომ ერთი სიტყვა არ გესმის ქალო, რო გეუნები რაღაცებს. არც უჯერებენ ის ქალები. ეჩხუბებიან კიდევაც, დამცირებულების გამოდიან ესეთი კაცები და პირიქით კაცი რომ მოდის სახში ყველას ეფერება, არ ჩხუბობს, ცოლს თბილ სიტყვას ეთქვის მოეფერება ბავშვს, მოეფერება თუ საჭიროა რაღაცა მითითებას მისცემს, შეიძლება კაცრათაც მოექცეს, შეიძლება ცოლსაც რაღაც საყვედური უთხრას, მაგრამ კი არ აგინებს კაცს. ესეთი კაცის სიტყვა ყოველთვის ფასობს სახში. ყველას უხარია მაგის იმოსვლა, რომ ხო შვილები შემოგახტებიან, ზოგს ფეხსაცმელი მოა გამოგიცვალა, ზოგს რაღაცა. ყველას უნდა საქმე რა. როცა იგინები არავის არ უნდიხარ და ყველა შეკრულია შენ წინააღმდეგ საუბრობ და მოგიგებენ ამას. ეს კაცებს ეხებათ რა. შენ სხვაგვარად მოიქეცი, სახში თუ რაიმე სამწუხარო მოხდება და ამაში დამნაშავე ცოლი იქნება, დაამშვიდე იგი. ნუ გაუღრმავებ დარწ, მთელი ქონებაც რომ დაგაკარგვინოს თანამეცხედრებ, მისი შეძულება უფრო მეტ მწუხარებას მოგგვრის. ნებისმიერი დანაშაულის ჩამდენ ცოლთან განხეთქილება მაინც უარესია, უარესთა გამოსავალია. და მის და მის სიყვარული იყოს შენთვის ყველაზე ძვირფასი. თუ თქვენ ურთიერთი სიმძიმე უნდა იტვირთოთ და მით უფრო უნდა მოითმინოთ ცოლის ნაკულოვანება. ანუ იესო ქრისტე ხო გვეუბნება, მიყვარდეთ მტერნი თქვენი და აკურთხებდით მაწყევართა თქვენთაო. ერთ ლოყაში რომ იმე გაგატყოს მეორე მიუშურეო. ურთიერთა სიმძიმე იტვირთეთ და ესეთ აღასრულეთ ჯული ქრისტეს, ხო წერია? ანუ ეს ლაპარაკი აბსოლუტურად უცნობ ადამიანებს. და ცოლზე მით უმეტეს ესე არ უნდა ქნაო. ღარიბს ნუ საყვედრე, უგუნურს ნუ გაკიცხო, უმჯობესია მიუთითო და ასწავლო. ცოლი ასოა შენი, თქვენ ხართ ერთი ხორც, თუ მეტყვი რომ ის ყბედია, ანჩხლი უყვარსმა, ცოლს წარმოიდგინე უყვარსმა. შენ კი არ უნდა განურისხდე, არამედ იდარდო და ღმერთს ევედრო, ცოლი კი უნდა დაარიგო, შეაგონო. ანუ ლოთიც რო ყავდესო ცოლიო, ილოცეო რო გამოსწორდესო, სთხოვეო რო გამოსწორდესო. ყველა გზით ეცადო მისი ბნების აღმოფხვრას. ცემითა და ჭადვით მის სენს ვერ განკურნავ.
სიტლანკეს გამოასწორებს სიმშვიდე და არა სამაგიერო სიტლანკე. ამასთან დაივიწყებ ღვთისგან მისაღებ ჯილდოსად. თუ შეგიძლია ცოლის გაშობა, მაგრამ ღვთისმოშიშების გამო ამას გააკეთე, თუ პატივსცემ კანონს, რომელიც კრძალავს ასეთ საქციელს, თუ რაოდენ მძიმეს ნეულიც უნდა იყოს იგი, აიტან მის ნაკლოვანებას, შენ მიიღებ აღუწერელ ჯილდოს, შენ შეგიძლია, თქვა, ცოლი გააგდო. მაგრამ თუ არ გააკეთებ, ეს ღვთის წინაშე ძალიან დიდი იქნება. და რჯულს თუ დაეცვა, რჯულში წერია, რომ ადამიანს ცოლის გაშობა არ შეუძლია გარდა ღალატისა. ერთადერთი მოტივი, რითიც შეუძლია კაცმა ცოლი გაუშვას, ეს არის ღალატი. ცოლმა თუ უღალატა, შეუძლია პირდაპირ გაუშვას ცოლი. დანარჩენი სხვა მიზეზები არ არის სამართლიანი, მე არ ვიცი ხა აქ წერია თუ აღარ მახსოვს, მაგრამ წმინდა იოანე ოქროპირიძის რომ აი რო თქვა ჩემი ცოლი ბინძურიაო. ეს არანაირი არგუმენტი არ არის გაცილებისთვის. ჩემი ცოლი უსუფთავოა, არ მივლის, საჭმელს არ მიკეთებს. და ჭკუა არ ქონდა რომ მოყავდა კაცს. რო გაგიჟდეს კიდევაც ცოლი ეშმაკელი რო გახდეს, არც მაშინ არ გაცილდა. დაართულია ოჯახი, მაგრამ ოჯახის საფუძველი არის ერთგულება. ერთგულება თუ არ არის ოჯახში, ეგ თუ ღალატი, ეგ დამთავრებულია ყველაფერი. აი საერთოდ რამეზე ლაპარაკიც კი ზედმეტია. და დღეს ნახეთ ტელევიზორში გათხოვილი ცოლთა რაღაცა შექმნეს და ანუ ყველაფერს აკეთებენ რომ ოჯახი დაინგრეს. რომ ქალებს ეუნებიან რომ აი ქმარმა რაღაცა გაკადრა, ვის ამას უნდა მოუთმიდო? ერთხელ დაიბადე და ანუ პირდაპირ მიდის მუშაობ ოჯახები დაინგრეს. ანუ პირდაპირ ანტიქრისტიანული მარტო იმაში კი არ ჩანს ჩვენი ანტიქრისტიანობა რომ გარყვნილებას გადაგება. ოჯახის ინსტიტუტს ანგრევენ. ფაქტობრივად ახალი ადამიანის ჩამოყალიბებას ფიქრობენ რა. ეს ძალიან ცუდი რამეა. ჩვენი ქვეყანა აი ამ ტრადიციებმა მოიტანა აქამდე. ბებია რომ პაპა რომ მოვიდა და სახში და ხმას რო ვერ იღებდა და აბა მოვიდა ეხლა უფროსი და ხმა. აი ამან მოიყვანა ქართული ოჯახები და ამიტომ არის რომ ხათრი კონტრო. ეს რო დაეცვა ცოლებს სახლიდან წასვლა და ეს რა იქნებოდა? ჰოლანდიაში რო ვარდისფერი ბულვარი და ვიტრინაში რო აყენება შიშველ ქალით, აი ესე იქნებოდა. ეს ხო რეალობაა, ესეთი რამე ხო ხდება. ეს ნამდვილად ხდება ევროპაში, ეს არ არის პრობლემა. აი, როდესაც მორჩილება, როდესაც ცოლი ქმარს, აი ამ ტრადიციებზე რო იზრდება, ხო ოჯახი არის ოჯახი. გადმოგცემე რომ ერთ ფილოსოფოს სოკრატეს ყავდა ავი, ყბედი და სმის მოყვარული ცოლი. შეკითხვაზე იგი როგორც ქმარი, რატომ ითმე და ამას პასუხობდა, რომ მისი სახით ყავდა მასწავლებელი და სიბრძნეში მწვრთნელი, რომ ყოველდღე მასთან მეცადინეობის შემდეგ იგი სხვების მიმართ უფრო მშვიდი ხდებოდა. ამ ამბავმა აღგალფრთოვანა, ჩემთვის ვფრიად სამწუხარო, რომ წარმართები გჯობიან სიბრძნით ჩვენ, რომელთაც გვევალება სიმშვიდით მივბაძოთ ანგელოზებს. ან უმჯობესია ღმერთს. აი ამ მიზეზით ამ გააგდო ფილოსოფოსმა თავისი ცოლი. იმასაც ამბობენ, რომ სწორედ ამ თვისებათა გამო შეირთო იგი. მაგრამ რა კი ბევრი არ არის ამგვარი კეთილგონიერი, გირჩევთ თავიდანვე გულმოდგინეთ, შეარჩიოთ ზნეკეთილი და სათნობით სავსე ცოლი. თავიდანვე შეარჩიეთ ესე. ვერ შეარჩიე? რაც არის მოჩა შენი. თუ შეცდომას დაუშვებ და სახლში მოიყვან ავსა და უხერო დედაკაც, მაშინ მიბაძეთ ამ ფილოსოფოს. ჩათვალეთ ცოლის გამოსწორება უმნიშვნელოვანეს მოვალეობად, ყველა საშუალებით შეეცადეთ ამის განხორციელებას. ვაჭარი არ ჩაუშვებს ზღვაში გემს, არ შეუდგება აღებ მიცემას, ვიდრე პირობებს არ შეუთანხმებს თავის ამქარს. ეს მათ ურთიერთმდობისათვის სჭირდებათ. მას ვიყუროთ ყველაფერი, რომ საკუთარი ოჯახის გემზეც შევინარჩუნოთ ზომიერი ურთიერთობა. ცხოვრების სირთულეთა გამზიარებელთან. მაშინ სიმშვიდე დაისადგურებს ჩვენს შორის და უსაფრთხოდ გადავსერათ ამ წუთისოფლის ზღვას. ეს უფრო უნდა გვაწუხებდეს, ვიდრე სახლი, მონები, ფული, სათესი, სავარგულები და სამოქალაქო საქმეც კი. ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი უნდა გახდეს თანამეცხედრესთან ცხოვრება მტრობისა და განხეთქილების გარეშე. ცხოვრებაში ყველაფერი კარგად აგვეწყობა, სულიერებაში წარმატებით თუ თანხმობით ვატარებთ სააქაო ცხოვრების ტვირთს. როცა ამას აღვასრულებთ, მივიღებთ კიდეც ჩვენთვის გამზადებულ სიკეთეებს და ღირსნი გავხდეთ მათი მადლითა და კაცმოყვარებით და უფლისა ჩვენის იესო ქრისტესთან, რომლის არდიდებაი, პატივი და თაყვანისცემაი მამისა და სულისა წმინდისა, আজ და მარადის და უკუნეთ უკუნესამდე. ამენ. მე ვფიქრობ, რომ ქრისტიანები იოანე ოქროპირის თითოეულ ქადაგებას უნდა სწავლობდნენ და ამაზე კარგს ვერაფერს ვერ წავიკითხავ.
და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეხვედრებზე ძირითადად იონი ოქროპირზე ვისაუბროთ და თუ რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, ამაზეც ვისაუბროთ ხოლმე. უბიწო ცოლ-ქმრული ურთიერთობის ცხოვრების შესახებ. შემდეგში